საოლქო პროკურატურის საგამოძიებო ნაწილში იმყოფებოდა გუბერნატორი ბატონი გუნავა, რომელიც დაბარებული იყო ჯერ კიდევ 2008 წლის 8 თებერვალს დაწყებული გამოძიების ფაქტზე, რომელიც ეხებოდა დაწყებული იყო გამოძიება 140 სიხლის სამართლის კოდექსის 144 პრემიუმ მუხლით, რომელიც წარმოადგენს წამებას სამსახურებრივი მდგომარეობის გამოყენებით, რომელიც თვალისწინებს სასჯელის სახით 9 წლიდან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას. ამბობთან დაკავშირებით ეს ფაქტი იყო წამების ფაქტი, როგორც მოგახსენეთ, თუ მუხლი გიმარტეთ, ეხებოდა მე ექიმი ეხვაიას წამების ფაქტს, რომელიც ექიმიც იყო სასწრაფოს ექიმი გავლის რაიონიდან. ეს ადამიანი დაიბარეს, აიძულებდნენ, როგორც ზოგადი პატარა ინფორმაციას მოგცემთ, მხოლოდ და მხოლოდ და კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით რაღაც ჩვენება უნდა მიეცა, რასაც მან უარი განაცხადა და შედეგად ის ცემეს, აწამეს. ეს ფაქტი, როგორც გითხარით, ჯერ კიდევ 2008 წელს იყო დაწყებული, თაროზე იყო შემოდებული ეს საქმე, როგორც კი შეიცვალა ხელისუფლება, შემოვიდა ახალი განცხადებები ამ ადამიანისაგან, რომ ისი საქმე თაროზე იყო შემოდებული და გაგრძელებული იყო გამოძიება, სწორედ ეგ იყო მიზეზი, რომ ხელახლა იქნა გამოძიება გაგრძელებული დაწყებული და მიმდინარეობს დღესაც არ არის დამთავრებული. ამ ეტაპზე შემიძლია მხოლოდ გითხრათ ერთადერთი რამ, რომ გუნავამ დაესვა შესაბამისი კითხვები და მიიღეთ შესაბამისი პასუხებით, თუმცა გუნავა მინდა გითხრათ იმავდროულად, რომ იყო უკმაყოფილო, მან გააკეთა მხოლოდ პოლიტიკური განცხადებები ძირითადად, რომელიც ოფში არ შეიძლება, მაგრამ ეს არ ეხებოდა იმ კითხვებს, არ იყო იმ კითხვებზე პასუხი, რომელიც მას ფაქტთან დაკავშირებით დაესვა, თუმცა შენიშვნის სახით მერე ბოლოში იქნა მინაწერი გაკეთებული, თუ რისი ჩაწერა მას უნდოდა და რასაც პროკურორმაც მოაწერა ხელი. მიმდინარეობს გამოძიება არ დამთავრებულ ამ ფაქტთან დაკავშირებით და როდესაც დამთავრდება გამოძიება, ამ ეტაპზე გამოძიების ინტერესებიდან გამომდინარე ყველაფერ დეტალს ვერ გიტყვით, ბუნებრივია, მაგრამ როგორც კი დამთავრდება გამოძიება, აუცილებლად საზოგადოება მიიღებს უყოფენ ინფორმაციას. ამ ეტაპზე გუნავა დაეკითხა მოწმის სახით. ჯერჯერობით მიმდინარეობს გამოძიება და გამოძიებაში რაც გამოიკვეთება, როგორ გამოიკვეთება, იმის მიხედვით გაჩვენებს შემდეგი